Esa es la dirección, mi eje. Look at some of it. Ცოტა უცნაური ესა საუბარი, როდესაც ვერ ხედავე რავის აუდიტორიას. მაგრამ მე მგონია რომ გავიდა ლაივში. გამარჯობათ, მე ხარ ლიკა ბარაბაძე, მე ვარ გესტალტ თერაპევტი, ფსიქოლოგი. არ გაგიკვირდეთ, აქ ფონად შეიძლება იანო ჩემი ოჯახის წევრებმა. იმიტომ რომ დიდი თხოვნის შემდეგ მივხვდით რომ ჯობია სახლიდან წავიდნენ, სანამ მე ამაზე საუბრობ. მოგიწადათ რომ ჩვენი საუბრის ნებისმიერ მომენტში მომწერეთ კომენტარები, კითხვები, მე თვალს გადავხედავ ხოლმე და ვეცდები რომ შეძლებს დაგვარად უპასუხო იმისთვის რომ ეს არ იყოს რაღაცა ცალმხრივი ლექცია, როდესაც მე ვსაუბრობ და თქვენ გვისმენთ. სამი ადამიანი გვიყურებს, ასე კი ჩემი ხმა ისმის, ძალიან კარგი. დღეს მე მინდა ვისაუბრო და მიმოვიხილო მიჯაჭვულობა როგორც ფენომენი. რამოდენმე მიჯაჭვულობა, რამოდენმე თავი მიჯაჭვულობის თეორიას გადავხედოთ თქვენთან ერთად და შემდეგ ვისაუბრო როგორ განიხილავს ადამიანებს შორის კონტაქტს გესტალტ თერაპია. რა შემთხვევაში ვთვლით ჩვენ გესტალტ თერაპიაში რომ კონტაქტის ციკლი მიმდინარეობს ჯანსაღად და რა შემთხვევაში ვთვლით რომ კონტაქტის ციკლში განსაკუთრებით ერთმანეთთან ურთიერთობის და მიჯაჭვულობის კუთხით შეიძლება რაღაცა პრობლემები გქონდეს. ეხა მე თან თქვენ გესაუბრები და თან ცალიყურით მე სიმსიკ ჩემი 4 წლის ბავშვი როგორ აღჩერება და ასე რომ არ გაგიკვირდეთ. ცოტათი დაბნეული ვარ. კარგი. ალბათ, ну, თუ კი ჩვენ მიჯაჭვულობას ვსაუბრობთ, შეუძლებელია არ ვახსენოთ ადამიანი, რომელიც დაიწყო ამის კვლევა, რომელიც არის ბრიტანელი მეცნიერი ბოლბი. და მან წამოაყენა ასეთი იდეა, რომ მანამდე ითვლებოდა, რომ მიჯაჭვულობა მაგალითად დედასა და შვილს შორის იმიტომ ყალიბდება, რომ დედა ბავშვს აძლევს საჭმელს. შესაბამისად ეს არის ნასწავლი ქცევა და იმისთვის რომ მე გადავრჩე როგორც ინდივიდი, მე მჭირდება რომ ვიღაცა მომაწოდოს საჭმელი და მე ცხოვრების განმავლობაში ვსწავლობ რომ ეს არის სიტყვაზე დედა. ეს იყო მაშინ 50-იანებში გაბატონებული იდეა. შემდეგ ბოლბი მოვიდა და თქვა რომ მიჯაჭვულობა არ არის მხოლოდ მატერიალური კეთილდღეობა. მიჯაჭვულობას აქვს ემოციური კომპონენტი და როდესაც მიჯაჭვულობა ირღვევა, შედეგად ჩვენ გვაქვს შფოთვა. ახლა ეს ჩვენთვის საკმაოდ ლოგიკურია, იმიტომ რომ ჩვენ ვიზრდებით უკვე ბოლბის იდეებით, მაგრამ მაშინ ეს იყო რაღაცა რევოლუციური, რომ მიჯაჭვულობა არ არის ნასწავლი ქცევა, არამედ ეს არის ჩვენი, როგორც ბოლბი მთქვა, თანდაყოლილი მექანიზმი, რადგან ჩვენ როგორც ინდივიდებს ევოლუციურად გვაწყობს ბჭყალებში, რომ მივეჯაჭვოთ ჩვენთვის საყვარელ ადამიანს, რადგან ის დაგვეხმარება ჩვენს გადარჩენაში, ჩვენ გადარჩენაში. თავისთავად ჩვენი ცხოვრების დასაწყისში ეს საყვარელი ადამიანი არის ჩვენი პირველადი მომვლელი და რომ ვიზრდებით, ეს არის ჩვენთვის უფრო რომანტული პარტნიორი, თუმცა არა მხოლოდ, რა თქმა უნდა. ბოლბი მიჯაჭვულობა განმარტა როგორც ხანგრძლივი დროში გახანგრძლებული ფსიქოლოგიური კავშირი ორ ადამიანს შორის. თუმცა ჩვენ ვიცით, რომ მიჯაჭვულობა მშინაურ ცხოველებსაც აქვთ, ადამიანებსა და ადამიანებს მათზე და ასე შემდეგ. Ну, ბოლბი განმარტა როგორც ადამიანებს შორის. ხო. ბოლბი დააკვირდა ძალიან ბევრ ბავშვს და მიხვდა, რომ ეს შფოთვა, რომელიც გამოწვეულია მიჯაჭვულობის დარღვევით, არსად არ ხრება, თუ კი ჩვენ ადამიანს მატერიალურად მოვუარეთ. საერთოდ ძალიან საინტერესო თვითონ ბოლბი როგორ მივიდა აქამდე, იმიტომ რომ ის მუშაობდა რთული ქცევის მქონე ბავშვების სპეცსკოლაში, მაშინ როგორც იყო მიღებული, როდესაც ბავშვებს ათავსებდნენ ცალკე სკოლაში და ეგონათ რომ ესე უფრო
კარგი არის როგორც თვითონ მოსწავლისთვის, ისე სხვა მოსწავლებისთვის. მოკლედ, ბოლდემ შეამჩნია ორი ბავშვი, რომელმაც მიიქცია მისი ყურადღება. მაშინ ახალგაზრდა იყო, მგონი ახალგამთავრებული ჰქონდა უნივერსიტეტი. პირველი ბავშვი ეს იყო 7-8 წლის ბიჭი, რომელიც უბრალოდ არ სცილდებოდა და მიეჯაჭვა ბობის და სადაც ბობი წავიდოდა, ესეც იქ დაყვებოდა და ბობი ჭრდილს ეძახდნენ. და თუ კი ბობი მას მიატოვებდა, ეშინოდა, შფოთავდა და ძალიან ცუდად გრძნობდა თავს. მეორე კი მან შეამჩნია მოზარდი ბიჭი, რომელიც ყველანაირად გაურბოდა სხვა ადამიანებთან კავშირს, იყო ვითომ თავის საკუთარ სამყაროში ჩაკეტილი და გეგონება სპეციალურად იწევდა და მავნებლობდა და იწევდა უფროსებს, რომ რაღაცა შენიშვნა მისცა. ანუ პრინციპში უფროსების პოზიტიური მიზნამი განწყობა და არა მარტო უფროსების თანატოლებისაც ამ ბიჭისთვის იყო არ იყო მნიშვნელოვანი და შემდეგ ბობემ დაიწყო კვლევა, დააკვირდა 60-მდე ბავშვს და ნახა რომ ეს ქცევები, როდესაც ბავშვი თავს არიდებს ადამიანებს, ან პირიქით ზედმეტად ეტმასნება მათ, არის დაკავშირებული ისეთ ოჯახებთან, როდესაც მშობელი ან ფიზიკურად არ არის და არ აძლევს იმ სითბოს და ყურადღებას, რომელიც ბავშვს სჭირდება. ან ფიზიკურად არის, მაგრამ არ არის ფსიქოლოგიურად. შემდეგ ამ სფეროში და კოლევაში ძალიან დიდი როლი შეიტანა ფსიქოლოგმა მერიემ სვორტმა, რომელმაც ესეთ ცნობილი ექსპერიმენტი დადგა, რომელსაც ქვია ბავშვები უცნაურ სიტუაციაში. და 12-დან 18 თვემდე ბავშვები მოათავსეს ისეთ სიტუაციაში, სადაც მისი მომვლელი გადიოდა. და სხვადასხვა მიჯაჭვულობის სტილის მიხედვით, ბავშვები სხვადასხვანაირად რეაგირებდნენ იმაზე, რომ მისი მომვლელი გადის. და ასე ინსორტმა და პრობლემ ჩამოყალიბეს მიჯაჭვულობის ადრეულ ასაკში, ბავშვობაში 12-დან 18 თვემდე, მიჯაჭვულობის სამი სტილი, რომელსაც შემდეგ კიდე მეოთხე დაემატა, ამაზე ჩვენ ვისაუბრებთ. სამი სტილი, პირველი ეს იყო უსაფრთხო მიჯაჭვულობის სტილი. უსაფრთხო მიჯაჭვულობა ნიშნავს, რომ როდესაც ბავშვის პირველადი მომვლელი ცოტა ხნით ქრება, ბავშვი სევდიანობს, თუმცა ის დარწმუნებულია, რომ დედა თუ მამა თუ ვინც არის მისი პირველადი მომვლელი, ის დაბრუნდება და მისი სევდა და შფოთვა არ არის ძალიან ინტენსიური და შიშის მომგვრელი ბავშვისთვის. ის ამ შფოთვას პრინციპში უმკლავდება. ეს არის ყველაზე კარგი სანდო უსაფრთხო მიჯაჭვულობის სტილი, რომელთაც უმრავლესი ბავშვები ზრდებით და შემდეგ რო გავიზრდებით, გვაქვს ასე ვთქვათ საყოფა ცხოვრება პრობლემები და თერაპევტთან თუ მივედით, ასე ვეძახი 50 ლარიან პრობლემებით, რომელიც პრინციპში მალე ალაგდება. მაგრამ ცოტათ არის საქმე, თუ კი ჩვენ გვაქვს მიჯაჭვულობის არა უსაფრთხო, არამედ სახიფათო სტილები, რომელიც ინსორტმა და ბოლბიმ კიდევ ორი აღმოაჩინეს. პირველი ეს იყო ამბივალენტური სახიფათო მიჯაჭვულობა და მეორე იყო თავის არიდების სახიფათო მიჯაჭვულობა, ინგლისურად ambivalent და anxious, კი არა avoidant. რაც ნიშნავს რას, რომ თუ კი ამბივალენტური მიჯაჭვულობის სტილის არის ბავშვი, მაშინ როდესაც გადის მისი მომვლელი, მას ემართება უკონტროლო და ძალიან დიდი ინტენსიურობის შფოთვა და ტირილი და ის ვერ უმკლავდება იმას, რომ ის მიატოვეს. მას არ აქვს განცდა, რომ ვინც მიატოვა, უკან დაბრუნდება. და ყოველი მისი მომვლელის წასვლა, რადგან მომვლელი ასეთი არასტაბილურია, მისთვის ნიშნავს, რომ მიმატოვეს. მეორე სტილი სახიფათო მიჯაჭვულობის, ეს არის თავის არიდების სტილი, როდესაც ბავშვისთვის უკვე სულ ერთია, მომვლელი გავა, არ გავა, შემოვა, წავა, ეს ბავშვი უკვე აღარ შედის მასთან და გარემოსთან კონტაქტში და თავს არიდებს ყველანაირ ემოციურ მიჯაჭვულობას.
და ასევე ჩვენ ბულბი და ენსვორთი გვეუბნებიან, რომ მიჯაჭვულობის სტილი, რომელიც ჩამოყალიბდება 18 თვემდე, პრინციპში მთელი ცხოვრება არ იცვლება. ახლა რამდენად ასია ეს თუ არა, მე ვერ გეტყვით, იმიტომ რომ არ მინახავს დროში განხანგრძლივებული ლონგიტუდური ეგრეთ წოდებული კვლევა, რომელიც მაგალითად ბავშვობა მიჯაჭვულობის ბავშვობიდან შემდეგ რა ვიცი 65 წლამდე. თუმცა ახლა იმ პრაქტიკით, რომელსაც მე ვხედავ თერაპიაში, საკმაოდ დომინანტურია ხოლმე ჩვენი ბავშვობის მიჯაჭვულობის სტილი, განსაკუთრებით თუ კი ის ტრავმატულია. შემდეგ ჩვენს ცხოვრებაში როგორ ვაწყობთ ჩვენ ურთიერთობებს სხვადასხვა ადამიანებთან და უმეტესად რომანტიკულ პარტნიორებთან. აგერ კომენტარებში ჩემო კოლეგამ ნინომ ორი მზედა მიხატა და დიდი მადლობა რომ მამხნევებ და სოფო მთქვა რომ აქტუალური თემაა და თუ აქტუალური თემაა ჩავებეთ და მომწერეთ კომენტარები რომ ორმხრივი და ინტერაქციული გავხადოთ ჩვენი ურთიერთობა. მე თანაკ პატარა ის აქ ეგრეთ წოდებული შპარგალკა რომ რამე საინტერესო და მნიშვნელოვანი არ გამოჩეს. ხო, ასევე ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ექსპერიმენტი, რაც კი არსებობს ჩემი აზრით, ეს არის ნაჭრის მაიმუნების ექსპერიმენტი და სათაურში ზუსტად ეს მიწერია ნაჭრის მაიმუნიდან გესტალტ ლოცვამდე და გესტალტ ლოცვაში ბოლოსკენ მივალთ აუცილებლად ეს დესერტად შემოვინახე. ეს ესეთი მეცნიერი ჰარლოუ, რომელმაც დადგა ექსპერიმენტი პრიმატებზე, მაიმუნებზე. თუ არ ხსნები მაკაკა რეზუსი იყო. როდესაც ჯერ მისცა მაიმუნს არჩევანი, მაშინ ხო თეორია იყო, რომ მიჯაჭვულობა არის ნასწავლი ქცევა იმისთვის, რომ ჩვენ საჭმელი მივიღოთ და გადავრჩეთ და არა ის რა აქ რაღაცა ემოციური კომპონენტია და ამის დასატესტად ხარლომ ჯერ პირველი ყველაზე მარტივი ექსპერიმენტი რაც დადგა რა პატარა მაიმუნჩიკებს მისცა არჩევანი საიდან დალევდნენ რძეს. ერთი იყო რკინის ბჭყალებში სუროგატიდე და რძის ბოთლით და მეორე იყო რბილი ბჭყალებში სუროგატიდე და ბოთლით და ლოგიკურია რომ პატარა მაიმუნებმა აირჩიეს უფრო რბილი მაიმუნი იმისთვის, ანუ სუროგატი მაიმუნი. შემდეგ დადგა შემდეგი ექსპერიმენტი, სადაც მაიმუნებს ჰქონდათ არჩევანი, სად მივიდოდნენ რბილ დედასთან, რომელსაც არ ჰქონდა, ხო, რბილ დედასთან, რომელსაც არ ჰქონდა მიმაგრებული რძის ბოთლი, თუ რკინის ბჭყალებში სუროგატ დედასთან სათამაშო, რა თქმა უნდა, რომელსაც ჰქონდა მიმაგრებული ბოთლი. და ესეთი ქცევა დაფიქსირდა და ამის სურათები და ვიდეოები არსებობს და უბრალოდ გულ ამაჩუყებლად სასტიკეა. ახლა ასეთ ექსპერიმენტს არავინ აღარ დავშვებს, იმიტომ რომ არეთიკურია. თუმცა ბევრი რაღაცა ვისწავლეთ, ანუ ეს პატარა მაიმუნი მიდის ჯერ რკინის სუროგატ დედასთან, წოვს რძეს და მე ეხუტება ამ რბილ ურძეო დედას და მასზე ატარებს მთელ დღეს და ხანდახან ესე ცდილობს თავი გამოყოს, რომ იმ მეორეს ბოთლს მიეწებოს. რამაც ჩვენ გვაჩვენა, რომ მიჯაჭვულობა თბილზე რბილზე უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე საჭმელი. და კიდევ მესამე ექსპერიმენტი იყო, რომ ნაწილ მაიმუნებს მისცეს ეს რკინის სუროგატი დედა და ნაწილს მისცეს ეს თბილი დედა. და მე შეადარეს, როგორ იქცევიან ეს მაიმუნები, როდესაც ისინი საფრთხეს განიცდიან. და აღმოჩნდა, რომ საფრთხის სიტუაციის დროს მაიმუნები, რომლებსაც ჰქონდათ გალიაში რბილი სუროგატი დედა, ეკროდნენ ამ დედას და წყნარად ესე ადებდნენ თავს. და მაიმუნები, რომლებსაც ჰქონდათ მხოლოდ რკინის სუროგატი დედა, რომელიც მათ აჭმევდა, იმიტომ რომ ბოთლი ჰქონდა მიმაგრებული, როდესაც საფრთხის შემცველ სიტუაციას ვუქმნიდით, ეს მაიმუნები ვარდებოდნენ იატაკზე, იწყებდნენ ყვირილს, კივილს, გორავდნენ და შეგვიძლია ბჭყალებში ესე ადამიანურ თვისებებს თუ მივაწერეთ, ისტერიკაში ვარდებოდნენ. ანუ აბსოლუტურად მომზადებლები იყვნენ საფრთხის წინაშე და სტრესის წინაშე და ემართებოდათ საშნელი რეაქცია. ნუ კატა, ეს მეცნიერები დაახლოებით ერთ და იგივე ეპოქაში
მოღვაწეობენ, ანუ ამ 50-იანებიდან იწყება და მერე ვითარდება ეს თეორიები. და მაშინ რაც არისო ნათელი და ჩვენთვის ნათელია, რომ მიჯაჭვულობა მომვლელთან არ არის მხოლოდ ფიზიკური კომფორტის შექმნა, არ არის მხოლოდ საჭმლის მიცემა, არამედ გულისხმობს ალერს, მიკარებას, სითბოს, და რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ბავშვის ცხოვრებაში, როგორ შეძლებს ის შემდეგ, როცა გაიზრდება, ემოციების გამახატვას და ემოციების რეგულაციას, ეს ამეცნიერებს უნდა ვუმატლოთ. შემდეგ შემდეგ კიდევ ერთი სტილი გამოყვეს ბავშვებზე დაკვირვებით და მას უწოდეს ეს რა ქვია, არაორგანიზებული disorganized მიჯაჭვულობის სტილი. ეს არის, როდესაც ძალიან არასტაბილური არის მომვლელი და ხან არის და ხან არა. და შესაბამისად ერთი მიჯაჭვულობის სტილი ვერ ყალიბდება და ბავშვი არის ძალიან ქაოტური ქცევის, ყოველთვის დაბნეული, არ იცის რა გააკეთოს და რა არ გააკეთოს, მისთვის გარემო არ არის წინასწარმეტყველებადი და არ აქვს მიჯაჭვულობის ნათელი გზა წარმოქმნილი. ასე ძალიან საინტერესოა, ნუ თუ დავიჯერო ამ 32 მაყურებელში არც ერთს კითხვა არ გაქვთ აქამდე. თუ კითხები გაქვთ, სიამოვნებით უპასუხებ. ოკეი. აქვე მინდა გითხრათ, რომ დაახლოებით 60 ბავშვამდე დაკვირვების შედეგად ჩვენ ვიცით, როგორ ყალიბდება მიჯაჭვულობა ბავშვებში. ანუ სადღაც დაბადებიდან 6 კვირამდე ჩვენ გვაქვს ასე ეგრეთ წოდებული პრემიჯაჭვულობის პერიოდი. აჰა, 33 ყავს ახლა. იქნებ ეს 33 იყოს, რომელიც კითხებს მომწერს. პრემიჯაჭვულობის პერიოდი არის დაბადებიდან 6 კვირამდე. ეს არის, როდესაც ბავშვს უჭირდება, რომ ის ჩაიხუტონ, მისცენ ძუძუ, ყავდეთ გვერდზე და იგრძნონ სითბო და ტაქტილური შეხება. თუმცა ბავშვი ჯერ ვერ არჩევს, ვინ არის მისი პირველადი მომვლელი. ეს არის ძალიან საინტერესო იდეა, რადგან ამ შემთხვევაში ხშირად კეთდება აქცენტი დედაზე, მაგრამ მამაც ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურაა. იმიტომ რომ ჩვენ შეგვიძლია დაბადებისთანავე მივაჩვიოთ ბავშვი, რომ მისი პირველადი მომვლელი არის ორი. იმიტომ რომ როდესაც ის არის პრემიჯაჭვულობის პერიოდში, მას ჯერ არ აქვს ჩამოყალიბებული ესე ვინ არის მისი მთავარი მომვლელი. ბატონმა დათო მომწერა, რომ ჯერ გისმენთ. კარგით კი ბატონო. მადლობა, რომ შემეხმიანეთ მაინც ვაფასებ ამას. და ერთ-ერთი ამის მაგალითი იყო, მაგალითად მე საკეისროთი გავა ჩინაშვილი და იმ მნიშვნელოვან მომენტში, როდესაც ბავშვს უნდა ეგრძო კანით კონტაქტი, რომელიც მნიშვნელოვანია მისი ფიზიკური ჯანმრთელობისთვის, რადგან ბაქტერიები უნდა გადმოვიდნენ სხეულიდან სხეულზე, ასევე თერმული შოკი რო არ ქონდეს, მაგრამ ასევე მნიშვნელოვანია, რომ ბავშვმა ეგრევე სითბო იგრძნოს და არ აირიოს. ხოლო მე პოსტ ოპერაციულ მდგომარეობაში ვიყავი და შესაბამისად მე ამას ვერ მიცემდი. მისი პირველადი მომვლელი გამოვიდა ჩემი მისი мама. რადგან ბავშვი პირველი საათი მისი ცხოვრების იწვა მამაზე. და ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი მიჯაჭვულობის ჩამოსაყალიბება. თან ჩვენ ყოველთვის მიჯაჭვულობას განვიხილავთ ბავშვის კუთხიდან, მაგრამ არ დაგვავიწყდეს, რომ როგორც მშობელს ჩვენც არ ვიბადებით მიჯაჭვულობის განვითარებული განცდით, ჩვენც ნელ-ნელა გავდივართ ბავშვთან ერთად ამ ეტაპებს და უფრო ვეჯაჭვებით. შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენც ვიგზნოთ თავი მომვლელად და ეს ბავშვი დავიჭიროთ და ჩავეხუტოთ და ასე შემდეგ. სადღაც 6 კვირის მერე, 6 თვემდე ჩვენ გვაქვს, რაც ქვია, ასე არა დისკრიმინირებელი მიჯაჭვულობის პერიოდი. ანუ დისკრიმინაცია რა არის? დისკრიმინაცია არის გარჩევის უნარი, ხო? განცალკევების გამოყოფის უნარი. ანუ ამ შემთხვევაში ბავშვს ურჩევნია, რომ ყავდეს
ცოტა პირველადი მომვლელი, უფრო ცოტა მეორადი მომვლელი, თუმცა ჯერ კარგად ვერ ასხვავებს ვინ არის. მას ჭირდება ყურადღება, სითბო, თამაში, ღიმილი, საუბარი და ასე შემდეგ. სადღაც 7 თვიდან ყალიბდება ესეთი პერიოდი, როდესაც ბავშვი უი ყველასთან მიდიოდა და ეხა ისტერიკას ტეხავს, როდესაც ვიღაცა უცხოა. ეს არის ძალიან ნორმალური, იმიტომ რომ ზუსტად ამ დროს იწყებს დისკრიმინაციული პერიოდი გვეწება, ანუ ბავშვი იწყებს გარჩევას, ვინ არის მისიანი და ვინ არის სხვა. და თუ აქამდე ეს მიმდინარეობდა ბუნებრივად, რომ ის სუნით, ასე ვთქვათ, ინსტინქტით ცნობდა დედას, მამას და პირველადი მომვლელი ხო ვისთვის რა არის, ვისთვის ბებია ოჯახში, ვისთვის მამი და არა აქ მნიშვნელობა. ახლა ის უკვე ინტელექტუალურადაც ხდება, თან მისი მხედველობა უკვე იმდენად არის განვითარებული, რომ შეუძლია გარჩევა, ვინ არის მისიანი და ვინ არის სხვა. და სხვა მისთვის ნიშნავს საფრთხეს. და ეს ცოტახანი არის ძალიან ნორმალური მომენტი, იმიტომ რომ ეს ნიშნავს, რომ ბავშვი აი ამ დისკრიმინაციის, ამ განსხვავების მომენტს დაეუფლა. და მას აქვს ჯანსაღი მიჯაჭულობა თავისი ანებზე. 10, ხო. 10 თვიდან იწყებს ბავშვი უკვე კარგად გამოცალკევებულად ცნობას, ვინ არის მისი პირველადი მომვლელი, ვის შეუძლია ენტოს და ვის შეუძლია არენტოს. და პრინციპში ეს ნდობა არ ნდობა უკვე შემდეგ ყალიბდება 18 თვისთვის და თუ ბოლბის და იმ სორს ამ ბატონებს დაუჯერებთ, მთელი ცხოვრება თან დაგყვება. თუ გეშტალტს დაუჯერებთ, ალბათ არა, თუმცა ბავშვობაში გადატანილი ტრავმები, რა თქმა უნდა, ჩვენზე ძალიან მოქმედებს. უბრალოდ ჩვენ გეშტალტის მიხედვით გვაქვს შანსი, რომ აქ დაამჟავათ აწყოში ისინი გადავათამაშოთ. ასევე ძალიან მინდოდა თქვენთვის გამეზიარებინა ხო ერიქსონის, რომელიც პარალელურად მუშაობდა და არა თანდათყოლილ ევოლუციურ მექანიზმებზე მუშაობდა, არამედ უფრო გარემოზე, კულტურულ ნორმებზე და ასე შემდეგ. როგორც ერიქსონი, ისე დანარჩენებიც პრინციპში უპირისპირდებოდნენ ფროიდს, რომელიც იძახდა, რომ აი ეს ბავშვობიდან მოყოლებული ტრავმები ისა ესა, იმიტომ არის, რომ მამაზე ეჭვიანობს შვილი, ან დედაზე, იქ ოიდიპოსის კომპლექსი და ასე შემდეგ. და ისინი წამოვიდნენ, რომ არა, ეს არის ზრუნვა, ეს არის ევოლუცია, ან ეს არის რაღაცა კულტურულად განპირობებული მომენტებიც, რაზეც ერიქსონმა გაამახვილა ყურადღება. ჩვენ თუ საუბრობთ ბავშვის განვითარებაზე, ჩვენ უბრალოდ ერიქსონს ვერ ავუვლით გვერდს. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი მოღვაწე ამ დარგში. პლუს პიაჟე და ვიგოცკი, რომელსაც ასევე გირჩევთ, რომ გაეცნოთ, ძალიან საინტერესოდ იკითხება და თან რო კითხულობთ, ხვდებით, რომ იცი, ეს ალბათ მართლაც ასეა, მეც მსგავსი რაღაცა გამივლია. ეხლა გთავაზობთ ბავშვის, ასე ვთქვათ, ეს სამყაროსთან კონტაქტის დამყარების ერიქსონისეულ 8 სტადიას. პირველი ის გამოყოფს ჩვილობას, რომელიც არის საერთოდ ერიქსონს ესე აქ ერთი სტადია უპირისპირდება მეორე სტადიას, ანუ ეს რაღაცა versus რაღაცა. ასეთი ფორმა მიენიჭა თავის მსჯელობას და ესე გვაქვს, რომ ჩვილობაში არის ნდობა versus უნდობლობა. ანუ თუ ერიქსონის მიხედვით, თუ მშობლები ბავშვს უვლიან სითბოს, აავლენენ და ასე შემდეგ, ბავშვს ექნება ნდობა, თუ არა და ექნება უნდობლობა. შემდეგ ეს არის ადრეული ბავშვობა, სადაც ჩვენ გვაქვს ავტონომიის განცდა versus სირცხვილის და დანაშაულის განცდა. ანუ ამ შემთხვევაში ბავშვი, რომელსაც უკვე შეუძლია მეტი თავისუფლება აქვს, ისეთი მოძრაობები გააკეთოს როგორც სურს, მეტი მეტყველება აქვს, აზროვნება უფრო განვითარებული აქვს, ის იწყებს ნელ-ნელა მშობლებისგან გამოყოფას. ასაკაც ორ-სამ ასაკამდე არის საუბარი ახლა, ხო? ის იწყებს მშობლებისგან გამოყოფას და იწყებს ექსპერიმენტების ჩატარებას, აბა რა გამომივა ავტონომიურად და რა არა. და მეორე მხარეს ამისა არის სირცხვილი და დანაშაულის განცდა, რომელიც მოდის ჩვენგან, რომ ეს არ შეიძლება. და რომელიც მას აკავებს იქედან, რომ გააკეთოს ყველაფერი, რაც თავში მოუვა.
თავისთავად არც ერთი ექსტრემი, არც მეორე ექსტრემი არ არის მისაღები და ჩვენ ვპოულობთ ოქროს შუალედს, რომ არც მივიკეროთ ბავშვი და მივცეთ მას ავტონომიურად სამყარო სკოლების საშუალება, მაგრამ არც ისე მივუშვათ, რომ საერთოდ არ დავინტერესდეთ იმით, ის რას აკეთებს და არ მივცეთ ამასა უკავშირი, რამდენად საფრთხილო ან არასაფრთხილო, ან რამდენად მისაღები ან მიუღებელია მისი ქცევა. იმიტომ რომ ჩვენ რაც არ უნდა ვიზახოთ, რომ ჭალებში სხვები კიდია, მაშინ ჩვენ სოციალურ ნორმებს თავაზობთ ბავშვს, სადაც, ну, ჩვენ სამყაროში მაგალითად სხვები კიდია. მაგრამ ეს უკვე მაინც სოციალური ნორმა, რომელიც უბრალოდ ჩემ განმოდის. აი ესეთი სახის. არ მოვიტყოთ თავი, არც ერთი არ ზრდით ბავშვებს სოციალური ნორმისგან იზოლაციაში და ვაკუუმში. შემდეგ ჩვენ გვაქვს სკოლამდელი ასაკის ბავშვები, სადაც ჩვენ გვაქვს ინიციატივა versus ისევე დანაშაულის განცდა და აქ უსაფრთხოება საფრთხესთან ერთად ძალიან დიდი როლი უკვე აქვს რაღაცა საზოგადოებაში არსებულ წესებს. აქაც ნახეთ, ახლა თუ გადავამეტეთ, ესე იგი ბავშვს ისევე ვუშლით სამყაროსთან კავშირს და ზრდით კონფორმისტ ადამიანს, რომელიც ყველაფერს შეასრულებს, რასაც კი გაიგებს, თუ მიუშვით ზრდით ადამიანს, რომელსაც ამავალი წერტილი არის თავისი ეგო. და მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ინიციატივებს ხელი შეუწყოთ, თუ კი ეს არის დასაშვები და არ არის საფრთხეშემცველი ბავშვისთვის ან სხვისთვის მის გვერდზე. სკოლის ასაკში ეს ცოტა იცვლის როლს, იმიტომ რომ ამ დროს აკადემიური მოსწრება ხდება მნიშვნელოვანი და ჩვენ გვაქვს კომპეტენცია versus თავდაუჯერებლობა, ანუ საკუთარ თავში როცა არ არის დაჯერებული ადამიანი და აქ არის ძალიან ბევრი შფოთვა, თანატოლების გავლენა, იმაზე ფიქრი რა გამომდის, რა არ გამომდის და აქაც ბავშვი ხა თუ არ გამომდის, სწავლობს როგორ შეეგუოს დამარცხებას, თუ გამოსდის, სწავლობს რომ იყოს კომპეტენტური. აკაც ჩვენ ვცდილობთ რომ წავახალისოთ და წაგებებთანაც შევაგუოთ, ანუ ერთს ან მეორეს არ ვაძლევთ უპირატესობას. თუმცა ნუ ჩვენ ვიცით რომ ბავშვს აქვს რაღაცა ატანადი სტრესის დონე, რომელსაც თუ გადავაჭარბებთ, ბავშვი იქნება ტრავმაში. მეხუთე სტადია ეს არის მოზარდობა, სადაც ერიქსონმა თქვა ეს არის იდენტობა versus დაბნეულობა, მე პირდაპირ ესე უწერია. ხო, ანუ მოზარდობის პერიოდი ძალიან გავს 3-4 წლის ბავშვის პერიოდს. იმიტომ რომ ასე ვთქვათ, მოზარდობაში ჩვენ გვაქვს შანსი, რომ მეორეჯერ გავიაროთ ეს ჩვენი მიჯაჭვულობის სტილები თუ რაც ბავშვობაში დაგვერღვა და ცოტა ასე თუ ისე მეორეჯერ ხელახლა ვიშვათ. იმიტომ რომ როგორც აი ამ ადრეულ ასაკში ძალიან ბევრი ცვლილებები ერთდროულად გვატყდება თავს და ჩვენ გვჭირდება ამ ცვლილებებთან ერთად გარემოსთან ხელახალი ადაპტაცია და ესეთი დიდი ადაპტაცია მერე აღარ გვჭირდება ხოლმე 6, 7, 8, 9, 10 წლის ასაკში. მეორეჯერ გვჭირდება მაშინ, როდესაც ჰორმონები გვიტევს, აზროვნების სტილი გვეცვლება და ამ შემთხვევაში მოზარდი იწყებს დამოუკიდებლად თავისი იდენტობის ძიებას და ამ შემთხვევაში თანატოლებს უფრო დიდი როლი აქვს და ის უფრო მიჯაჭვულია თანატოლებზე ვიდრე თავის მშობლებზე და ეს არის ნორმა. იმიტომ რომ მოზარდობა არის დროში შეზღუდული პერიოდი, რომელიც გაივლის და თუ მოზარდი არის გაბრაზებული, თუ დეპრესიული, თუ სევდიანი, თუ დედასთან არაფერს აღარ ყვება, მაგრამ მეზობელ დათოსთან ურჩევნია 24 საათი ყოფნა, ეს არნიშნავს, რომ ის მთელი ცხოვრება ასე გააგრძელებს მოქცევას. უბრალოდ ის ცდილობს მიხვდეს ვინ არის თავად მშობლის გარეშე, მას აქვს ახალი შეხედულებები, დამოკიდებულებები და იდენტობის ძიების პერიოდი. აქაც ზუსტად როგორც ადრე ბავშვობაში, ჩვენ როგორც მშობელს გვაქვს არჩევანი, მივცეთ მას ავტონომიურობა თუ არ მივცეთ. ჩვენ თუ საერთოდ არ მივეცით მას ავტონომიურობა, მაშინ ჩავერებთ მის მიჯაჭვულობის სტილში და სხვებზე დამოკიდებულ ადამიანად ჩამოყალიბებს, დიდი რისკია, თუ მან არ დაიწყო ძალიან მკვეთრად გამოხატვა თავისი პროტესტის, ან თუ ძალიან მიუშვით, ასევე არის რისკი, რომ გაიზარდოს ადამიანი, რომელიცაც ამომავალი წერტილი არის მე და საზოგადოებაში, თემში, ჯგუფში ყოფნა მისთვის იქნება გამოწვევა. შემდეგ ჩვენ გვაქვს ასე ვთქვათ ადრეული მოზრდილობა. ერიქსონი იძახს. Early adulthood. რა ვიცი, იქნებაოთ ადრეული უფროსობა.
ეს ადრეული 40-მდე ოღონდ. როცა ჩვენ გვაქვს ინტიმურობა versus იზოლაცია. ანუ ამ ასაკში ჩვენ ვაკეთებთ. ჩვენ ვიღებთ ესეთ უკაცრავად. თუ არ გამილეს ახლა რამეს დავლებ და დავბრუნდებ, იმიტომ რომ ესე არ შეიძლება. მოკლედ ამ ასაკში ჩვენ ვცდილობთ გავიკლიოთ გზა. გქონდეს ახალი ზრდასრული ურთიერთობები, არა ისეთი როგორც მოზარდებს ქონდა. გაცნობიერებული და ჩვენ ან ინტეგრირდებით საზოგადოებაში, თემში, ჯგუფში, პარტნიორთან, ოჯახში ან ვიზოლირდებით. ახლა აქაც ერთი წამით რაღაცა უნდა დავლიო, თორემ მეც გავწყალდები ჩემი ხოლეთ და თქვენც. ერთი წამით და იქნებ კითხვები დამიწეროთ ახლა. შემდეგი ლაივისთვის გავითვალისწინებ და მეთქმება აპჭიკა წყლით. ხო. ხო. და აქაც ჩვენ რა თქმა უნდა ვცდილობთ რომ დავბალანსდეთ ამ პოლის შორის და თან გავიხსნათ და თან არ გავიხსნათ და ასე შემდეგ. შემდეგი ნაბიჯი ჩვენს ცხოვრებაში მეშვიდე, ეს არის შუახნის მოზრდილობა, ეს არის 40-დან 65-მდე. სადაც ერიქსონი გვეუბნება, რომ აქ არის გენერირება versus სტაგნაცია. ანუ რაც უფრო ვისდებით, მით უფრო მეტი ლათინური სიტყვებია. გენერირება ნიშნავს, რომ მე ამ ეტაპისთვის რაღაცა შევქმენი, რომელიც ახლა მიხარია. ეს შეიძლება იყოს კარიერა, ეს შეიძლება იყოს რაღაცა პროდუქტი, ეს შეიძლება იყოს ჩემი ოჯახი და ასე შემდეგ. და სტაგნაცია არის, როდესაც მე საერთოდ არ ვარ და არ ვიყავი პროდუქტული და ეხლა ძალიან მიჭირს, იმიტომ რომ 40-დან 65 წელს რაღაცა იმის მაგივრად რომ შევირგო ის რაც აქამდე მაქვს გაკეთებული, ვარ სტაგნაციაში. და ბოლო მერვე საფეხური, ეს არის გვიანი მოზრდილობა, როგორც ერიქსონს უწერია 65 პლუს. და აქ ჩვენ გვაქვს ინტეგრირება versus სასოწარკვეთი. ანუ თუ ამ ასაკისთვის ჩვენ ასე თუ ისე დაალაგებული მიჯაჭვლობის სტილით გავიარეთ მთელი ცხოვრება, გადაურჩით, ანუ 18 თვემდე მიჯაჭვლობას, იმიტომ რომ ჩვენ მშობლებმა მოგცეს სიყვარული და აზრდა და ყურადღება, გადაურჩით 3-4 წლის ავტონომიურობის ძიებას და არ მიგვაბეს სკამზე, ერთი ორჯერ თავიც და ცხვირიც გავიტეხეთ, მაგრამ ამავე დროს მეხუთე სართულიდან არ გადავარდით. შემდეგ ასე თუ ისე გადაურჩით ამ აკადემიურ მოთხოვნებს და სკოლას შევეგუეთ. შემდეგ გადაურჩით პუბერტატს და მოზარდობის სამ სტადიას, რომელსაც ახლა აღარ გავივლი. მერე მოვახდინეთ იზოლაციასა და ხალხთან ურთიერთობას შორის რაღაცა კონტაქტი. და ნუ ნელ-ნელა რაღაცეები შევქმენით და 65 წლისთვის ხდება ამ ყველაფრის ინტეგრირება და წესით ადამიანი არის ასე ვთქვათ სიმშვიდეში, რომ მან რაღაცას მიაღწია და ეხლა ამით ტკბება და ხედავს მთლიან სურათს რა ცხოვრებაში რაც უკეთებია, ის ურთიერთობები, რომელიც დაუყარებია, რა შედეგს იძლევა. და სასოწარკვეთ არის ამის საპირისპირო პოლისი, თუ კი არაფერი არ გაგუკეთებია ცხოვრებაში, რაც ცოტათი ჩემთვის ძნელი წარმოსადგენია, როგორ შეიძლება ასე იცხოვროს ადამიანმა, რომ საერთოდ არცერთი კონტაქტი არ ქონდეს, არაფერი არასდროს არ შეექმნას. ეს ალბათ ძალიან ტრავმატულ გამოცდილებებზე არის საუბარი. მაშინ გვაქვს სასოწარკვეთა, იმიტომ რომ უკან მოვიხედებით და არაფერი არ არის. ძალიან საინტერესოა, თავისთავად როცა ამას ერიქსონი წერდა, ის არ იყო ჯერ იქეთკენ მისული და ძალიან მაინტერესებს აბა რას ფიქრობდა, როდესაც გადავიდა ამ ერვე სტადიაზე და უკან მოიხედა. მოკლედ ეს იყო ასე ვთქვათ მიჯაჭვლობაზე, რაც ვიცით, ყველაზე საბაზისო ცოდნა, ყველაზე ესეთი ტრადიციული, რასაც ყველას გვასწავლიან, როდესაც ვსწავლობთ ფსიქოლოგიურსა ზოგადად. მე გახარ გესტალტ თერაპევტი,
შესაბამისად ამას ემატება კიდე ჩემი განხრა. როგორ შევდივართ ადამიანები ერთმანეთთან კონტაქტში, ხო? ანუ რა არის ჩვენი ერთმანეთთან ურთიერთობის სტილი, რა არის ჩვენი მიჯაჭვულობის სტილი. ასე რომ თქვა, უკვე ზრდასრულობაში, ხო? ანუ ბავშვობაში პრინციპში ეს რაც აღწერს, ესე კარგად არავის არ უწერია ჯერ. ეს დასრულობაში დაუშვათ მართალიას მიჯაჭვულობის თეორიები და რაც ის ჩამოყალიბდა, ნუ მოყვება მთელი ცხოვრება, ხო? როგორ გამოვხატავთ ჩვენ აი ამ მიჯაჭვულობის სტილებს ცხოვრებაში? ანუ თუ მე ვარ დასრული ადამიანი, რომელსაც აქვს ბავშვობის ტრავმები, ხო, მე მაშინ ვიქნები ან ავარიდებ თავს ემოციურ სიახლოვეს, ნდობას, სხვა ადამიანთან გულახდილ პირდაპირ კავშირს. ან მეორე სტილი თუ მაქვს, მივეწებები მას და ყოველ მის განრიდებას აღვიქვა, როგორც მე მიმატოვეს. და დაბრუნდება თუ არა, არ ვიცი. ან კიდევ მესამე ეს არაორგანიზებული სტილი რო არის, თუმცა ამ არაორგანიზებული სტილისთვის პრინციპში მე გესტალტ შესატყვისის მოძებნა მიჭერს, ალბათ იმიტომ რომ არაორგანიზებულია. გესტალტ თერაპიაში გვაქვს ესეთი კონტაქტის ცნება. ეს არის, როდესაც მე შევდივარ კონტაქტში რაღაცასთან ან ვიღაცასთან, რაც ჩემს გარეთ არსებობს გარემოში, ხო? მაგალითად, ეს არის მეორე ადამიანი, ხო? დავუშვათ მე და ადამიანი, ხო? ან საერთოდ როგორ ხდება ჩვენ შორის კონტაქტი, ხო? ჯერ არის შორიდან რაღაცა პრეკონტაქტი, აი ძაღლები რო პარკში სუნავენ ერთმანეთს, დაახლოებით ეგეთი ვარიანტი, როცა ჩვენ ხვდებით ერთმანეთს და როგორ ახარ კარგად ვარ, რაღაცა მზიანი ამინდია, ხო, გუშინ წვიმდა და ასე შემდეგ, ხო? თუ ამ ადამიანთან უფრო საინტერესო კონტაქტის, უფრო ღრმა კონტაქტის, გულახდილი კონტაქტის დამყარება მინდა, მე გადავალ აი ამ პირველი პრეკონტაქტის ფაზიდან, გადავდივართ შემდეგ კონტაქტინგის ფაზაზე, როდესაც ჩვენ ვიწყებთ ნაბიჯების გადადგმას იმისთვის, რომ ადამიანთან შევიდეთ ძალიან გულახდილ კონტაქტში. ანუ ჩვენ პრეკონტაქტის ფაზაზე გვაქვს საჭიროება, რომ ვიღაცასთან ვიურთიერთოთ და კონტაქტინგის ფაზაზე, მეორე ფაზაზე უკვე ხვდებით რა არის ეს საჭიროება, რომ ადამიანთან ვიკონტაქტო და აჰა, ჩემ წინ არის ადამიანი, ხო? და ვიწყებთ უკვე უფრო გულახდილ და მნიშვნელოვან საუბრებს. ну, რა ვიცი, მაგალითად დღეს ესაუბრები ხშირად ეხება ეკონომიკურ სიტუაციას, ან ვირუს და ამ შემთხვევაში უკვე იქნებოდა მაგალითად ისტორიების, პირადი ისტორიების გასვლა-გამოსვლა, რომ იცი, აი მე მაგალითად ლიკა, რაც ეს ვირუსი დაიწყო, სამსახური აღარ მაქვს და თავს გრძნობ არარეალიზებულად და ამის გამო ძალიან ვიტანჯები და მე ამას უპოსხებდი, აი მე მაგალითად ონლაინ მუშაობ 24 საათი და იმაზე მეც მუშაობდი ვიდრე ადრე და შეიძლება ნელ-ნელა გავკიშდი, ხო? ამ კონტაქტინგის შედეგად ჩვენ შემდეგ გვექნება უკვე ღრმა ფინალური კონტაქტი, სადაც ჩვენ გვაქვს განცდა, რომ მეორე ადამიანი ჩვენ ხედავს და ჩვენ ხედავს ამ ადამიანს. ეს ცოტა ხანი არის ხოლმე, რომ მაგალითად მეც სევდიანად გრძნობ თავს, შენ სევდიანად გრძნობ თავს, მერე რა რო სხვადასხვა მიზეზებით, მოდი ერთად ვიგრძნო სევდიანად თავი. ეს ღრმა საბოლოო კონტაქტი არის ძალიან თერაპიული, იმიტომ რომ ცოტა ხნით ჩვენ ვიღაცას ვერ წმით და ჩვენ გვაქვს განცდა, რომ ჩვენ გვხედავენ, გვაფასებენ, გვაღიარებენ და ჩვენც ამასვე გავცემთ. ეს არის ორმხრივი კონტაქტი, ეს არ არის ერთი მეორეს აძლევს. და ოღონდ ასე ცხოვრება შეუძლებელია. რაღაცა პერიოდის მერე ჩვენ გადავდივართ პოსტკონტაქტის ფაზაზე, როდესაც ოკეი, ერთად ვისევდიანად და მერე მე ვუბრუნდები ჩემ ცხოვრებას, ის უბრუნდება თავის ცხოვრებას, ის ეძებს ახალ ჰობის რო თვითრეალისტოს და მე ვეძებ პროფესიული გადაწვის მეთოდებს, როგორ გავუკვლავდეთ. რაღაცა ეგეთი, ხო? და ორივეს გვიხარია, რომ ჩვენ ერთმანეთს შევხვდით და ასე შემდეგ. პერლზი იძახთ, ეს არის თუკი კონტაქტი დამყარდა. თუკი კონტაქტი არ დამყარდა, ჩვენ დავიწყეთ ამ პოსტპრეკონტაქტის ფაზაზე, რაღაცა შევხედეთ ერთმანეთს, ეს ამინდზე საუბარი ნორმალურად არ წავიდა და ვიფიქრეთ, რომ
არ გვინდა ჩვენ შეხვედრა და წავედით ესე. ან მაგალითად კონტაქტინგის ფაზაზე მე რო ვთქვი რომ ძალიან ბევრს მუშაობ, იმან ვერ გაიგო საერთოდ ეს რა ნიშნავს, იმიტომ რომ ne da imushaos da iman ro tkoa rom ar mushaos venerobi momishala imtro neta davisveno da gadavtsqotat ro ara chven verkhdamit da gadavetit zustat amashi mdgomareobs as egret tsodebuli chveni mantra gestaltlotsva romelic chamoqaliba tavis droze fritz perlsma romelic aris gestaltterapiis mama kham magaltat rogorc freudi aris psikhoanalizis mama romelic daakhlobit ase shghers არ გამიმართეთ გესტალტისტებოთ რამე შემეშალა. მე აქ იმისთვის არ მოვევლინე რომ შენი მოლოდინები გაამართლა, შენ ამ სამყაროში იმისთვის არ მოევლინე რომ ჩემი მოლოდინები გაამართლა. თუ ჩვენ შევხვდით, კარგი, თუ ჩვენ არ შევხვდით, მაინც კარგი. ანუ აი ეს მიაჩნდა პერლს ჯანსახ მიჯაჭულობად, ჯანსახ კონტაქტად. ამ ჯანსახ კონტაქტს გესტალტში აქვს რამოდენიმე კონტაქტის წვეტის გზა. ყველაზე არ გესაუბრებით, თუმცა ეს ერთ-ერთი ჩემი საყვარელი თემაა. გესაუბრებით კონკრეტულად იმ კონტაქტის წვეტის გზებთან, რომელიც დაკავშირებული არის ჩემი სუბიექტური აზრით მიჯაჭულობასთან. იმიტომ რომ ძალიან გავს აღწერა. მაგალითად, ადამიანი, რომელიც ემოციურად ხალხს არ ენდობა. არ ენდობა და ცდილობს რომ კონტაქტს არ იდოს თავი, რომელიც პირველ რიგში კონცენტრირებულია იმაზე, რაც ხდება მის შინაგან სამყაროში. მისთვის ამომავალი წერტილი არის შიგნით და ის არ გამოდის შენთან კონტაქტზე. არ რეაგირებს შენს რეაქციებზე, ამ ურთიერთ გამაძლიერებელ თუ შემასუსტებელ გაცვლა-გამოცვლაში არ მონაწილეობს და პრინციპში შენ გიყურებს არა როგორც სუბიექტს, არამედ როგორც ობიექტს. და ჩვენ ყველა შეგვხვდრია ეს ადამიანები და ძალიან კარგად ხვდებით, როდის გვიყურებენ როგორც სუბიექტს და როდის გვიყურებენ როგორც ნივთს. ესეთი ქცევა ჩვენ გესტალტში ამას ვეცახით ეგოტიზმს. ეგოტიზმი არნიშნავს ეგოიზმს. ეგოტიზმი ნიშნავს იმას, რომ ადამიანი ჩაკეტილია ძალიან ესეთი თავისი კედელი აქვს ძალიან ძლიერი და ხისტი და გამყარებული. და მაგალითად ისე კი არ არის, რომ აი ახლობლებთან ნაკლებად ხისტი არის ეს კედელი და უცხოებთან მეტად, ან საფრთხის მომცველ სიტუაციაში უფრო ხისტია და დაცულ სიტუაციაში მეტად. არა, ყოველთვის ხისტია და მას მუდამ არ უნდა, რომ ვიღაცა შეამჩნიოს. და შევიდეს გულახდილ კონტაქტში ამ ვიღაცასთან. ეგოტიზმი როგორც კონტაქტის წვეტის მექანიზმი მე ძალიან მაგონებს თავის არიდების მიჯაჭულობის სტილს, avoidant stills. და ჩემთვის საინტერესო იქნებოდა მაგალითად კვლევა, რამდენად უვითარდება ეგოტიზმი როგორც კონტაქტის წვეტა იმ ადამიანებს, რომელსაც ბავშვობაში ჩამოუყალიბდათ თავის არიდების მიჯაჭულობის სტრატეგია. ეგოტისტი ადამიანი, ეს არ არის ადამიანი, რომელსაც ამოუვა ემოცია და თქვენ ხედავთ, რომ რაღაცა მოაწვა და შემდეგ თავს იკავებს და უკანიბრუნებს. ამას რეტროფლექსია ქვია. არ ეგოტისტი ადამიანია, ან მაგალითად შეიძლება მე ვიღაცას რაღაცა გუთხრა და იმ ვიღაცას ეწინოს, ოღონდ ეგრევე ჩაღლაპოს. მაგრამ ეგოტისტ ადამიანს ალბათ არ წეწყინება, იმიტომ რომ არც კი მოუშვებს ჩემს ნათქვამს მანამდე. ის იქნება უფრო იმით დაინტერესებული, რომ თავისი თავი მაქსიმალურად გადმოღვაროს ჩემზე და არ მიიღოს ჩემგან არანაირი უკუკავშირი და გაცვლა გამოცვლა. მეორე კონტაქტის წვეტა, რომელიც ასევე გვიშლის ჩვენ ურთიერთობაში და ჯანსაღი ურთიერთობის ჩამოყალიბებაში ნებისმიერი სახის პარტნიორთან, შობელი იქნება ეს რომანტიკული პარტნიორი, ბავშვი თუ მეგობარი თუ არა აქ ამას ხსნება, ეს არის რასაც ვეძახით გესტალტში კონფლუენცია. თავად სიტყვა კონფლუენცია ნიშნავს გეოგრაფიული ტერმინია, ეს არის როდესაც ორი მდინარე ერთმანეთს უერთდება და ხდება ერთი მდინარე.
დაახლოებით იგივე არის ფსიქოლოგიურ ფენომენის დონეზეც, რომ ორი ცალცალკე ადამიანი, რომელსაც წესით ცალცალკე იდენტობა აქვს, ერთმანეს ერწყვის და ხდება ერთი. როგორც გითხარით, ჯანსაღი კონტაქტის დროს გარკვეულ შერწყმას აქვს ადგილი და შეიძლება ძალიან სიღრმისეული შერწყმაც იყოს, ხო? Ну, თუნდაც ვინმე ოდესმე თუ ყოფილა შეყვარებული, ახსოვს ის განცდა, რა მაგარია, როდესაც ვიღაცა ძალიან გიყვარს, ეხუტები და განცდა გაქვს, რომ თქვენ ხართ ერთი მთლიანი. თუმცა თუ ეს კავშირი არის ჯანსაღი კონტაქტის ციკლით, რაღაცა ეტაპზე ერთმანეთს დაშორდებით, მერე ისევ დაუახლოვდებით, მერე ისევ დაშორდებით და ეს არის ერთგვარი ცეკვა, რომელიც თავისთავად ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ეს დაახლოების პერიოდი არის, როდესაც ისევ ეპრანჭები შენ პარტნიორს, ისევ გინდა რომ მოეწონო, დაშორების პერიოდია, როცა უფრო შენ რაღაცებს მიხედავ, რაღაცა შენ ჰობის, შენ სამსახურს, სხვა ადამიანებს შენ ცხოვრებაში და ასე შემდეგ. მაგრამ კონფლუენციის დროს, ან ერთი, ან შეიძლება ორივე პარტნიორი, შეიძლება ორმაგი კონფლუენცია იყოს. ისე ეწებება პარტნიორს, რომ ეს დაშორება მას არ შეუძლია. ამ დაშორებას, რომელიც არის ბუნებრივი, კონფლუენციაში მყოფი ადამიანი აღიქვამს როგორც მიტოვებულობას. თავისთავად მე მაქვს ეს საუბარი ისეთ ურთიერთობაში, სადაც ეს დაშორება, დაახლოება, ეს ცეკვა მიმდინარეობს, თორე ხა თუ ერთი ადამიანი ადგილად მიატოვა და მეორე გძნობს, რომ მიტოვებულია, მაშინ ის ადეკვატურად აღიქვამს სიტუაციას, მაგრამ მე ვგულისხმობ, ან როგორ გითხრათ, კონტაქტის წამყვანი წყვეტა სტაბილურად ერთნაირია. არა აქვს მნიშვნელობა, ვინ არის შენი პარტნიორი. არა აქვს მნიშვნელობა, რამდენად გაძლევს იმის მიზეს, რომ იფიქრო, რომ შენ მიგატოვეს. შენ მაინც ფიქრობ, რომ შენ მიგატოვეს. წავიდა დაბადების დღეზე მეგობრებთან და შენ ვერ წახვედი იქ, იმიტომ რომ რა ვიცი, მარტო ბიჭები არიან სიტყვაზე, ხო? შენ გონია რომ მიგატოვეს. წავიდა რამოდენიმე დღით სამუშაო შეხვედრა, რა ვიცი, ლოპოტაზე. შენ გონია რომ მიგატოვეს. და ასე შემდეგ. და ამ დროს შენ როცა კონფლუენციაში ხარ, შენი ხვარაფერი არა გაქვს, შენი იდენტობა ცალკე ვერ წარმოგიდგენია. და არაფერი არ გაქვს, რასაც დაეყარდნობი, სანამ ის ადამიანი არ არის შენს გვერდზე. და შესაბამისად გძნობ აბსოლუტურად ცარიელად და მარტო თავს. კონფლუენცია ჩემთვის ძალიან უახლოვდება ამბივალენტურ მიჯაჭულობის სტილს, როცა ბავშვი ძალიან განიცდის, როცა რჩება მარტო და არ იმედება, რომ დედა დაბრუნდება. ან мама დაბრუნდება. ან ჩვენ ახალ გვაქვს ასეთი გენდერული დაყოფები, როდესაც მომვლელზე გვაქვს საუბარი. და რა ოჯახები სხვადასხვანაირი არსებობს. შეიძლება პირველადი მომვლელი სულაც დედა იყოს. მოკლედ პირველადი მომვლელი რომ დაბრუნდება. და ასევე ეს ჩემთვის ძალიან საინტერესო საკლავი საკითხია, აი თუ არის ამ შორის კავშირი, იმიტომ რომ მექანიზმები ძალიან გაქვს. ბოლო დროს თანამედროვე გესტალტისტების ნამუშევარში ჩვენ ხშირად ვხდებით ამ ცნობილი გესტალტ ლოცვის კრიტიკას. იმიტომ რომ ერიქსონისა არ იყოს, ჩვენ არ შეიძლება ავიღოთ, ვთქვათ, ყველაფერი შეიძლება, მაგრამ შეცდომაში შეგვიყვანს, თუ კი ავიღებთ ადამიანის ნაშრომს და არ გავითვალისწინებთ იმ კონტექსტს, როდის შეიქმნა ის. ხო, ანუ მთელი ეს ნაჭრის მანუნები და ბავშვებზე დაკვირვებები შეიქმნა ერთის მხრივ ფსიქოანალიზის საპირისპიროდ და მეორეს მხრივ მყარი ბიჰევიორიზმის საწინააღმდეგოდ, რომელიც იძახდა, რომ ყველაფერი ნასწავლია და ტაბულა რასა ვიბადებით, ხო? ამიტომ მნიშვნელოვანი იყო შემოეტანა მომვლელის და ემოციური მიჯაჭულობის როგორც ფენომენის, დაკვირვებადი ფენომენის კონცეფცია. როდესაც გესტალტ თერაპია იყო თავის აპოგეოსში და საერთოდ ნებისმიერი ეგზისტენციური ფსიქოლოგია, ხო და აზრი. ეს რა იყო? ეს იყო 60-იანები, როდესაც ჩვენ გვაქვს პირველად ისტორიაში ინდივიდი როგორც მნიშვნელოვანი წარმონაქმნი, აი ეს. რომელსაც სხვა შორს ეს ანუ ეს არის პოსტომი, როდესაც გაიზარდნენ ის ბავშვები, რომლებსაც ყავდათ დიდი დეპრესია, გამოვლილი ომ, გამოვლილი მშობლები, რომლებიც მათ არაძლებდნენ იმ მიჯაჭულობას და სიყვარულს, რომელიც სჭირდებოდათ, და ამ ბავშვებმა დაიწყეს თავის დამკვიდრება და იზახდნენ, რომ ინდივიდი მნიშვნელოვანია. ჩვენ არ განგვამპირობებს მხოლოდ ჩვენი თემი.
მნიშვნელოვანია თვით რეალიზაცია. მნიშვნელოვანია აქ და ამჟამადონ ყოფნა და არა მაინც და მაინც ტრადიციებზე და ნასწავლ აზრზე დამოკიდებულება. მნიშვნელოვანია შენი სიტყვის თქმა და არა კონფორმულობა. და ეს ლამაზი მშვენიერი დრო, რომელსაც მე ვეთაყვანები გეტყვი პირდაპირ, ანუ მე რომ ნებისმიერ ადგილას შემეცნოს ცხოვრება, მე ვიცხოვრებდი 60-იანებიდან 70-იანემდე და ეს არის დიდი ცვლილებების, დიდი ადაპტაციას ერთგვარი მოზარდობაა ჩემთვის ისტორიული, როდესაც ყველაფერს გადავხედეთ, რაც კი აქამდე ვიცოდით. და მათ შორის გადავხედეთ იმას, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ყავდეს, აი, რომ ვიყოთ რაღაცის ნაწილი და არ ვიყოთ პროტესტში. არა, მესიჯი იყო რომ უნდა ვიყოთ პროტესტში. პერელზი იძახდა რომ არც ერთი უნდა არ არსებობს. ლეგენდის მიხედვით პერელზი მოკვდა, იმიტომ რომ ის უნდას წინააღმდეგ იყო, ის იყო საავადმყოფოში, მას ეკეთა ბევრი აპარატი, რომელიც მან მოიხსნა და შემდეგ მოვიდა მედდა და უთხრა რომ თქვენ ესენი უნდა გააიკეთოთ და პერელზმა თქვა რომ მე არაფერი არ უნდა, მოიხსნა ეს რაღაცები და გარდაიცვალა. მაგრამ ჩვენ არა ვართ ყველანი პერელში და ეს ეპოქა რო დამთავრდა, უცებ აღმოჩნდა ადამიანი აბსოლუტურ მარტოობაში. და თუ კი მანამდე იყო ჩივილები, იდენტობა გამოურკვეველი მაქვს, თავისუფლება მაკლია, თვით გამოხატვა მაკლია, ჩემ უფლებებს არცემენ პატივს, ეს ახლა მაძღარ ქვეყნებზე მაქვს საუბარი, საიდანადაც მოდის ეს მთელი ფსიქოლოგია, რომელსაც მე ჩვენ აქ ვაადაპტირებთ ჩვენი ქვეყნის მიხედვით, ხო? უცებ ამ ბავშვებმა და მათმა შვილებმა აღმოაჩინეს, რომ მარტოობის და მარტოსულობის დიდი პრობლემა აქვთ. და ძალიან ბევრი ჩივილი წამოვიდა დეპრესიის და მარტოსულობის. და ახლა წამოვიდა მეორე ტალღა თემის მნიშვნელობის, კავშირის მნიშვნელობის, ოჯახის მნიშვნელობის, დიდი ოჯახის მნიშვნელობის. ანუ გეკონება ჩვენ ისევე 50-იანების ღირებულებებს უბრუნდებით, ოღონდ ჩვენ ხო უკვე მოზარდობა გავლილი გვაქვს და ეს ცოტა შეცვლილად ხდება. ანუ ჩვენ არ გვეუბნება რომ ყველა უნდას უნდა დავემორჩილოთ, ან რასაც გვეტყვიან უნდა ჩავყლაპოთ. მაგრამ ეს ჯანსაღი მიჯაჭვულობა, რომ დედა გენატრება და თუ კი ვიცი რომ დაბრუნდება, მაგრამ თუ კი არ დაბრუნდება, მე ვსევდიანობ და რომ მარტო დედა კი არა, მამაც მენატრება და ბებიაც. და შეყარებული რომ მიდის, მე ცუდად ვარ და არაუშავს, უბრალოდ თავი არ დავახრჩო ამ ჩემი სიყვარულით, ხო? რომ ეს არაუშავს და რამდენად მნიშვნელოვანია თემი. ოღონდ თემი არა ის, რომელიც მე მომყვა პაკეტად, იმიტომ რომ იმ სამეზობლოში დავიბადე. არამედ რომელსაც მე ჩემი ღირებულებებით და ინტერესებით ვიცავ, ამაზე წამოვიდა ახლა ძალიან ბევრი საუბარი და კვლევა. და ეს ჩვენი გესტალტ ლოცვა ოდნავ შეიცვალა. იმიტომ რომ აღარ არის ესე, რომ თუ შევხდებით კარგია და თუ არ შევხდებით არაუშავს. ანუ არის ისე, რომ თუ შევხდებით კარგია. უბრალოდ თვითონ ეს შეხვედრა აღარ არის აი ასე. ანუ მე ეხლა თანამედროვე გესტალტ ლოცვაში, ასე ვთქვათ, ამის წინ შემხვდა ცოტა ხნის წინ და ძალიან მომეწონა იყო, რომ ჩვენ ვხდებით ოღონდ ნაკლები ხნით, ჩვენ ერთად ვართ ერთმანეთისთვის, მაგრამ არა ერთმანეთში. ჩვენ ერთად თანაბუგრძნობთ და შემდეგ ვშორდებით. ეს არის რაღაცა ახალი ხედვა, რომელიც ხას უსვამს ადამიანებს შორის კონტაქტის მნიშვნელობას, რომელიც ხას უსვამს, რომ მე როგორც მშობელი უფრო მნიშვნელოვანია გავცემდე სიყვარულს ვიდრე საჭმელს. თუმცა რა თქმა უნდა, საჭმელსაც უნდა გავცემდე, მაგრამ თუ მე მხოლოდ საჭმელს გავცემ, მე ვიჯაჭვულობას ვურგავ ჩემ შვილს. და მე როგორც დასრული არა ვარ სადღაც ბნელ შავ კოსმოსში გამოკიდებული მარტო და ვეგუები ამ მარტოობას როგორც გამოუვალ აპრიორი მდგომარეობას. პირიქით მე მუდამ ვამყარებ კავშირებს და თუ კი ჩემი მიჯაჭვულობის სტილი ბავშვობაში ჩამოყალიბდა არა უსაფრთხო, არამედ საშიში, მაშინ მე შემეკნება პრობლემები იმაში როგორ ვამყარებ მე კონტაქტს.
მაშინ რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი იქნება რომ მე მივმართო სპეციალისტს და სხვათა შორის ამ თერაპევტთანაც მე როგორც კლიენტი გამოვავლენ ზუსტად იგივე მიჯაჭვულობის პრობლემებს და კონტაქტის წყვეტებს რასაც მე გამოვავლენ სხვა ადამიანებთან. ამიტომ გესტალტ თერაპიაში ჩვენ უკვე მუშაობთ იმ კონტაქტის წყვეტასთან, რომელსაც კლიენტი მოგვიტანს იქ და თერაპიაში იქ და იმჟამად დავინახავ. აი ზუსტად აქ დამჟამა თერაპიაში, იმიტომ რომ კლიენტი ზუსტად ისევე მომექცევა მე თერაპევტს, როგორც ექცევა სხვებს. თავიდან კი სხვანაირია, იმიტომ რომ სანამ მიეჩვევა და ასე შემდეგ, მაგრამ შემდეგ აუცილებლად ისევ თავის პატერნს დაუბრუნდება, იმიტომ რომ ის არის მისთვის ნაცნობი. ანუ თუ ის თავის ამრიდებელი ეგოტიზმის კონტაქტის მქონე ადამიანია, ის ჩემთან ასე მოიქცევა. თუ ის კონფლუენციისკენ მიდრეკილი ადამიანია და შერწყმისკენ არის მიდრეკილი, ის ჩემთანაც ასე მოიქცევა. და ჩემი როგორც თერაპევტის მისიაა, რომ მას ეს ავურეკლო და დავანახო, რომ შენ აი, როდესაც ესე, მაშინ ასე. როგორ იქცევი? რა ხდება? როგორც კი ადამიანი გააცნობიერებს რას აკეთებს? მერე გამოსავალს ის პოულობს უკვე თავად. იმიტომ რომ ის იღებს თავის თავს ასეთად და შედეგად მასში ხდება ცვლილება. იმიტომ რომ მას შემდეგ რაც შენ გააცნობიერებ რა ხდება, შენ უკვე მეორედ იგივე მდინარეში ვერ შეხვალ. ძალიანაც რომ მოგინდეს, იმიტომ რომ შენი ცნობიერება უკვე შეიცვალა და თავის თავად მოყვება ამას ცვლილება. ყოველ შემთხვევაში ეს არის ის რაც ჩვენ გესტალტ თერაპევტებს გვჯერა. სხვა მიმართულებებს სხვა შეჯერა. ანუ იმიტომ რომ ჩვენ ამას ვხედავთ. და ასევე თავი ჩვენ თავზე გვაქვს გამოცდილი როგორც ყველა მიჩით რომ კარგი თერაპევტი აუცილებლად გადის ჯგუფურ და ინდივიდუალურ ფსიქოთერაპიას და ჩვენ თავზე ვიწუნიათ მოკლედ. ეს იყო პრინციპში ის რისი თქმაც მინდოდა მიჯაჭვულობაზე და კონტაქტის სტილზე. იმედი მაქვს რომ ბოლომდე მომყევით. ძალიან დიდი მადლობა რომ ყურადღება დამითმეთ. ნებისმიერ მომენტში შეგიძლიათ მომართოთ კითხვები და მე სიამოვნებით გიპასუხოთ. კარგად ზანდებოდეთ და დიდი მადლობა. ნახვამდის.